გამარჯობა. ეს გადაცემა ფერმა, მე ნუცა გამცემლიძე ვარ. დღეს ვიმყოფებით სოფელ ბაზალეთში, საიდანაც გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ერთმა გონიერმა მეფუტკრემ გვითხრა, რომ ფუტკარი დესპანია ადამიანსა და ღმერთს შორის, რომელიც სანთელივით შრომაში იწვის. დღეს გამოცდილი მეფუტკრე, ლადო ვარდოსანიძე გვიამბობს, თუ რას ნიშნავს პროფესია მეფუტკრე. გამარჯობა ლადო. გამარჯობა თუმცა მომზადდით. ამ სეზონზე პირველი მეფუტკრე ხართ, ვისაც გადაცემა ფერმა ესტუმრა. აბა, რამით სასიამოვნოა. საიდან დაიწყოთ? დაიწყოთ, რავი, ჩემი საფუტკრიდან, აგერ ეს აუცილებლად ჩაიცვით. ძალიან მშვიდი და წყნარი ფუტკარი მყავს მე, მაგრამ დაზღვეული არა ვარ. მაინც ყოველი შემთხვევისთვის. ეს ფორმა. მენა შეუძლია ზაღს, იქმნება პირისაპარატი და ფუტკარი ინესტრება. ეს არის. კი, ეს განსხვავება მნიშვნელოვანი ძალიან. მოგზანდით თუცა ჩემ სამუთხეში. ლადო, როგორც ვიცი, ამ მეურნეობის დასაწყებად გაყიდეთ ოქრო და იმ თანხით შეიძინეთ ფუტკარი. კი. როგორ გაგიჩნდათ ეს იდეა? პატარა წინა ისტორია აქვს ამას, რომ 93 წელს მოიხსენებათ რა პერიოდია საქართველოსში, გაქანებული ომი, შიმშილი, ძალიან რთული წლები. მაშინ ფუტკართან საერთოდ არანაირი შეხება არ მქონდა. ფუტკარი ჩემ წარმოდგენაში იყო თაფლი და მორჩა, მეტი არ ვიცოდი რომ ფუტკარს მოქონდა თაფლი. შეიძლება ითქვას, რომ ფუტკარს კრაზანისგან ვერც ვარჩევდი, ესეთი სიტუაციაც იყო და მოკეთ რომ ეს თო დაგაჟდა, არაფერი ის ისვენებს, აი, ხედავთ, აი, თქვენაც არის, არაფერს არ გასასვენებლად. გავყიდეთ ოქრო თუ რამე ბეჭედი ხონდა ყველაფერი და ვიყიდეთ რაც მოგვიდა. მოგვიდა 12 პაკეტი, პაკეტი, ეს არის 4 ჩარჩოვანი ფუტკარი და 6 ძირი, ეს არის 10 ჩარჩოვანი ოჯახი. დია. ხო, აი ამითი დავიწყოთ მეფუტკრეობა. ძალიან ბევრი რთული გზა გამოვიერეთ, მაგრამ არასოდეს ერთი წამით არ გამეულია გულში რომ მე მეფუტკრეობისთვის თავი დამენებები. არასოდეს, იმიტომ რომ ერთი შინაგანად ჯიუტი ადამიანი ვარ და მე მეორეც ამასო თავი დანება, ამაზე კეთილ შობილი სხვა რა საქმე უნდა გააკეთო, ხო? დია. ეს არის ესეთი მწერი, რომელსაც ფაქტობრივად პირდაპირ ღმერთთან მიყავხარ რა. ამიტომ მეფუტკრე, მე ვერ წარმომიდგენია, ვისაც მეფუტკრე ქვია, ის უნდა იყოს პატიოსანი. თუ ის პატიოსანი არა, ის მეფუტკრე არა, ის ფალსიფიკატორია. სიტყვა მეფუტკრე მას არ ეკუთვნის. დუშეთის რაიონის სოფელი ბაზალეთში. აქ ძალიან ისე მშრალი კლიმატია, ზღვის დონიდან ჩემი ეზოარი დაახლოებით 1000 მეტრამდე, 964 მეტრი არის. პროდუქცია მოდის ყველაფერი საუკეთესო. დაწყებული დინდგელი, შხამი, ყავილისფერი, ჭეო, თაფლი საუკეთესო გადასარევის ძე საუკეთესო, იმიტომ რომ კლიმატი არის მშრალი, წყლის შემცველობა არის ნაკლები. მაგრამ საქმე იმაში, რომ მკაცრი ზამთარია, მოკლე პერიოდი აქვს ფუტკარს სამუშაოდ, საფული მოკლეა. დასავლეთ საქართველოსთან შედარებით ერთი თვით გვიან ვიწყებ და ორი თვით ადრე ვამთავრებ. თაფლი ნაკლები მოდის. ბევრად ნაკლები მოდის ვიდრე დასავლეთ საქართველოში. კი უფრო ძვირადღირებული თაფლია, მოთხოვნადი თაფლია, სწრაფად იყიდება, მაგრამ რაოდენობრივად ნაკლებია. ამიტომ ყველაფერი ვცადე, ყავილისტური შეგურებას ვცადე, პაკეტებსაც ვაკეტებდი, ვყიდიდი, დედებსაც გამომყავდა, ვყიდიდი, ჭეოსაც ვიღებდი, ხამსაც ვიღებდი. რა ვიცი, მე მგონი ფუტკარი არ გამიტყავებია, თორე დანარჩენი ყველაფერი მაქვს გაკეთებული. ამიტომ და ვეხნით არ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთი დიდი წვლილი მეც მაქვს შეტანილი. ამაშო დღეს ასე პოპულარულია ფუტკრის დღე საქართველოში რა. ყაზახეთში მაგათი თამამ მე რომ ძისაღება გვასწავლის ქართველებმა. ამიტომ ანუ რაღაცაში ჩვენ წინა ვართ. მე შახემ ავიღე 32 კილოგრამი ძე. ძისაღება დავიწყე კილო და 800 დაახლოებით და ავედი 32 კილოგრამზე. და 6 თვე პროდუქტი არ მქონდა სეზონამდე. იმდენად სწრაფად გაიყიდა. მოდით ახლა ჩავხედოთ წყას. ვახოთ ჩავხედოთ და ამასობაში ერთ კითხვას და როგორ ფიქრობთ ეს რომ გავიხადო? კი უნდა გაიხადო დღეს რომ თაბენიროთ როგორც იქნება. აი ამედი გამოვი აქამდე თოლი და კინვა იყო დღეს დაცხა. ალბათ თქვენ რომ მოხდით ძეს მოიყოლეთ. ძალიან კარგი და თქვენ ეს გაიხადეთ, პირმოდეს მოგართმევთ. შეიძლება დაგჭირდეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ უსაფრთხოებისთვის გქონდეთ. აი მოხავთ ახლა სკანცა. სამწუხარო წელს ძალიან ცუდი მდგომარეობა ზოგადად საფუტკრეში, საქართველოში, საფუტკრეებში. საფუტკრეები განადგურდა მეორე.
60% ოჯახების დაღუპულია ეს ტკიპის გამო. და ამ საერთობოდრობაში ნაწილობრივ მეც მოვყევი იმ თვალსაზრისით, რომ ჩემი ოჯახები დასუსტდა. როგორ დაიცავით ტკიპისგან თქვენი? ტკიპას არის ბევრი მეთოდია ტკიპასთან ბრძოლის, ძალიან ბევრი არის ზოოტექნიკური მეთოდები, არის ქიმიური საშუალებები, არის მჟავები, აქ მთელი მეთოდოლოგიებია, ახამდე მიდის მსჯელობა, რომ რაღაც რეგიონების მიხედვით რომ ჩამოყალიბდა სტრატეგია, იმიტომ დასავლეთში სხვანაირად უნდა ებრძოლოთ ტკიპას, აღმოსავლეთში სხვანაირად, იმიტომ რომ კლიმატური პირობები ძალიან განსხვავდება, ფუტკრის განვითარება განსხვავდება და შესაბამისად ტკიპასთან ბრძოლის მეთოდებიც განსხვავებული უნდა იყოს. მთავარი აქ მონაცვლეობა, იმიტომ რომ ტკიპას აქ ერთვისება, რომ ეგუება ზოგადად პრეპარატს და ამიტომ საჭირო მონაცვლეობა. ეს არის სპეციალური განიმანის ბადე, ის საშუალებითაც მე ვყოფ ოჯახს, აი ესე. აქეთ ამაქვს დედა ფუტკარი თავის ფუტკართან ერთად და აქეთ მეორე განყოფილებაში, ძის განყოფილებაში არის უკვე უდედო განყოფილება, რომ დედა თუ არის, იქ ფუტკარი ძეს არ ჩაასხობს. ფაქტიურად ჩვენ ფუტკარს ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, ვატყუებთ რა. მათ გამოყავთ დედები. ანუ ჩვენ სპეციალურ ჯამებში, აი ეს არის ჯამები, სადაც ხდება ძის ამოღება, აი მაშინ ხდება ფიჭებიდან დამყნობა დაახლოებით 12-24 საათის ფუმფლის. ამაში ვდებთ ფიჭიდან. წარმოიდგინეთ, აქ დაახლოებით 120-130 ოჯახი უნდა დაიტვირთოს ძისაღებით. და ეს სამდღიანი ციკლია. შესაბამისად, სამ ნაწილად არის საფუტკრე გაყოფილი და დღეში 40-45 ოჯახი იმუშავებს რძეზე ყოველ დღე. მოგეთ ამაში ჩავამკროვთ, მე უდებთ ამ უდედო გაყოფილებაში. და მე იქ ხდება ძის ჩასმა. დედა ფუტკარს ნაწილობრივი დაობლება ქვია მას. ფუტკარს გონია, რომ მას დედა არ აყავს, დედა გამოყოს სპეციალურ ფერომონს, სპეციალურ ნივთიერებას, რითაც ფუტკარი ძნობს, რომ დედა ფუტკარი არის. იმიტომ რომ მუშა ფუტკარი იგივე მდედრი ორგანიზმია, მაგრამ მას კვერცხუჯრედები არ აქვს განვითარებული. როდესაც დედა ფუტკარი არ არის და ეს ფერომონი გამოყოფ არ ხდება, ის თავის გრძნობს დედა ფუტკრად და იწყებს კვერცხისდებას. და ხდება ამას ქვეყნის სრულდედიანობა და იძებს ხოლოდ გაუნოყოფერებელ სამამულე კვერცხს. და ამიტომ ფუტკარი თანდათან დაიღუპება, იმიტომ რომ მუშა ფუტკარი იჩეკება განაყოფრებული კვეცხიდან და სრულდედა შეუძლია მხოლოდ გაუნაყოფრებელი კვეცხის დადება, საიდანაც მხოლოდ მამალი ფუტკარი იჩეკება. ანუ მის დედა ფუტკარი არის, მაგრამ ის ფერომონი არ არის საკმარისი იმდენად, რომ ფუტკარი ნაწილობრივი დაობლება იმიტომ ქვია, თან ოჯახში სრულდედიანობა არ განვითარდება, თან ის ჩვენ პროვოცირებას ვახდენთ, ანუ სადედე ჯამების ფორმას იმეორებს ეს ჯამები და ამაშო ჩამკნელია ის მასალა, რაზე წადედე უნდა ჩამოაშენონ, ისინი იწყებენ წადედების შენებას. ასხავენ რძეს, ყვებავენ ამარცხს და მესამე დღეს არის ყველაზე მაქსიმალური რაოდენობა რძე. ჩვენ ამას მე შეგვაქვს ამ ოთახში შემაქვს. ჩვენ აქედან ვიღებთ რძეს. ხდება ეს ცვილით არის ამოშენებული, ცვილის მოშორება პირველი ოპერაცია. მე ხდება ამ ფუმფლის ამოღება, მე ხდება რძის ამოღება, მისი გაფილტრა და დაფასოება. ვაფასობთ ერთჯერად სპეციფში. მომხმარება შეუძლია გამოიღოს მასივიდან ენის ქვეშ ჩაიწვეთოს დაახლოებით 90 გრამამდე. გააჩიროს პირზღუში რამდენიმე წუთი ასე შეძლებს, ეს შედებს მასივარ შეინახავს, ამას გადაყლაპავს. ჩათვლით რომ მან მიიღოს პერიოდულად ფუტკრის რძე, ჩათვლით რომ აი ეს არის კარჟივის ქვასავით მაგარი. ეხლა უბრალოდ გავხსნათ მე თვითონ რაღაც ღირს გრამი ფუტკრის რძე. ძის ფასი საბაზრო ღირებულება იყო სადღაც 3 ლარი. გრამზეა ლაპარაკი. მე 2 ლარად ვყიდიდი. ну წეს იქნება 2 ლარი ნახევარი. მე ყველაფერს ჩანაწერები აღრიცხვები მაქვს, რას ვაწარმოებ, რამდენს ვაწარმოებ, ვიყიდულობს, როგორ ყიდულობს. დღევანდლამდე დაახლოებით 230 კილო რძე მაქვს აღებული და რეალიზებული. ესე იგი შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლებია ძალიან გაიზარდა მოხდა. ძალიან გაიზარდა. იმდენად გაზრდილია, რომ უბრალოდ ჩვენ მას ვერ ვაკმაყოფილებთ. ელემენტარულად რა ვიღოთ, ყოველი მეორე მაცხოვრებელმა საქართველოში წელიწადში 10 გრამი რძე რომ მიიღოს, ეს არის მინიმუმ, ფაქტიურად არაფერი არ არის. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ დაახლოებით 20 ტონა რძე. ალბათ ჩვენი პიკი არის ტონა ნახევარი. წარმოიდგინეთ რამხელა დეფიციტია საქართველოში გეუბნები. გავხსნათ ბუდე და ვნახოთ რა მდგომარეობა. ახლა მოწეთ შინ ბუდიდან, მე თქვენ გაჩვენეთ ბარტყს. ხედავთ, ესე დედა ფუტკარი ხარისხიანი და ფუტკარი წებს წრეზე კვეთხიზდებას, აი ესე დებს, აი ესე წრეზე წრიულა და თანთან აფართოვებს ფუტკარიც, თანთან ასუფთავებს ამუჯრებს, იღებს, ხედავთ. და მე უკვე ზაფხულ სეზონში შემოდის, ხანდახან არის მთლიანად ხალიჩასავით გაფენილია, მთელი ჩარჩო დაბეჭდილია ბარტყით. და ერთი ჩარჩო ბარტყი, რო გამოდის, სამ ჩარჩო ფუტკარს ფარავს. როცა 8-9 ჩარჩო კარგად იფარება ფუტკარი, მაგდროისთვის უკვე შეიძლება ძნის აღების დაწყება. აი დედა ფუტკარი. აი უყურეთ, აი, ხედავთ, როგორ განსხვავებული ესა დედოფალი. ამას ეძახიან ინგლისურად queen, ანუ დედოფალს ეძახიან მას. ჩვენი ფუტკარი
ყველაზე მუშა, ყველაზე მშრომელია არსებულ ფუტკრებს შორის. ფაქტობრივად ღამიანად გამოდი, აი ნიჟრარი არ არის გათენებული ფუტკარი წყვის მუშაობას. შეიძლება უდნავ წვიმდეს და მაშინაც მუშაობს. იმდენად აქტიურია მუშაობის ზოთა, ეს არის მის საუკეთესო თვისება რა. მეფუტკრეობა იგივეა სოფლის მეურნეობაში, ან სპორტში ჭადრაკი და ასე გეტყვით, იმიტომ რომ მეფუტკრეობა რა თქმა უნდა დიდი ფიზიკური შრომა, მაგრამ არის ძალიან დიდი გონებრივი შრომა. წარმატებული მეფუტკრე თუ ტვინი არ მუშაობს, ცოტათი ინტელექტუალი არ არის, ხო, ვერ მიახდოს წარმატებას, იმიტომ რომ უნდა მიიღოს სწრაფი გადაწყვეტილება და ასევე სწორი გადაწყვეტილება რა. რა არის თქვენთვის მეფუტკრეობა? უფრო ფილოსოფია, მეცნიერება თუ ცხოვრების წესი? მეფუტკრეობა არ ცხოვრების წესია რა. მეფუტკრე უნდა იცხოვროს ისე, გადაიწყოს, ამოაწყოს მისი ცხოვრება ისე, როგორც ცხოვრობს ფუტკარი და ფუტკის ოჯახი, ხო? ყველა ნორმალური ადამიანი ზაფხულში ისვენებს და ნორმალური მეფუტკრე თუ ნორმალურია ზაფხულში ვერ დაისვენებს, იმიტომ რომ ჩვენი აქტიური სეზონი არის ზაფხულში რა. ზაფხულში ვაკლავთ თავს ამას. მაგრამ ყველას დიდი ჩვეულება აქვს მეფუტკრეს. ეხლა მოგვიყევით, რას ნიშნავს ფუტკრების ცეკვა? ფუტკარი ეს ფიჭაზე დადის რვიანისებური ფორმით, აი ესე, და უკანა ნაწილს ესე ათამაშებს. და მას რაღაც ფუტკრის გარკვეული ჯგუფი თან ესე დაყვება და ანუ ეს ინფორმაციის გადაცემის საშუალებაა. დიახ. ამით როგორც მე თქვენ გესაუბრებით, ეხლა თქვენ ხვდებით მე რაზე გესაუბრებით, თუთად ისევე ფუტკარი გადაცემს ინფორმაციას რაზე. ხო, სად არის ყვავილი? იმდენად ცოტა ხანი ცოცხლობს ფუტკარი, რომ ყველა რომ გამოვიდეს საშუალო და ზებნა დაიწყოს, ანუ მთელი სიცოცხლე გაელება ღალის და ყვავილის ზებნაში, ნექტრის ზებნაში. ამ ფუტკარი მზვერავი ფუტკარი, რომელმაც მოიტანა ინფორმაცია, რომ ამა და ამ ადგილას აი მზის ულტრაისფერის ხვიებით აქვს მაგათ ეს ორიენტაცია, ამა და ამ ადგილას არის ასეთი ესეთი ყვავილი, რომელიც ამა და ამ დროს გამოყოფს ნექტარს, ან ყვავილის ტვერს, ეს დანარჩენი ფუტკარი, რომელიც ამ ინფორმაციას მიიღებს, პირდაპირ მიდის იმ ყვავილზე, რომ დროა დაკავოს და მოხს ის ნექტარი. ორი პირობა მეფუტკრეობის დასაწყებად, რომ არ უნდა გეშნოდეთ ფუტკრის პანიკურად. დიახ. რომ არის ხალხი, რომელსაც ეშინია, უბრალოდ ვერ მიეშინია და მორჩა რა. და ალბათ ალერგია. და მეორე, ეს არის ალერგია არ უნდა თქოს ადამიანს, თუ ალერგია საშიში, შეიძლება ერთი ფუტკრის ქვენა ადამიანს დაგუკოს. ყველაზე მაგარი მარკეტინგი არის პატიოსნება. ადამიანი რომ გენდობა სიტყვაზე, შეიძლება რომ ავტორიტეტი გაქვს ჩამოყალიბებული, უკვე ეს ნიშნავს ყველა, ეს არის პირდაპირი გაყიდვები რა. გამორიცხულია პრაგმატურმა და პატიოსანმა ადამიანმა, რამე ეშმაკობა გაიფიქრა, ესე ის მას ტვინი არ ქონია. შეიძლება კაცი დღეს მოატყუო, მაგრამ ხვალ თქვენი საქმე გაფრთხილებულია რა. დესპანი რა, დესპანი ეს არის ელჩი, შუამავალი, ფუტკარი თავისი სიცოცხლით, თავისი ცხოვრებით არის ადამიანს და ღმერთს შორის რაღაც დამაკავშირებელი რგოლი. თუნდაც იმითოს ცვილი ეგრეთ წოდებული საიდანაც კეთდება მე სანთელი, თავისი სამსახურით ადამიანს მიმართა და ღმერთს მიმართა, ამიტომ ჩემ ლოგოზეც ესე ავსახე, რომ არის სანთელი, რომელსაც აქვს სანთელი, რომელიც იწვის, აქვს ფრთები ფუტკრის ფორმით, ანუ ფუტკარი თავის სიცოცხლით იწვის. ფუტკარი დაბადებიდან პირველ ასაკეთს უჯრიდან რომ გამოდის, ფიჭის უჯრიდან, იწყებს თავისი ფიჭის იმ უჯრის დასუფთავება, საიდანაც დაიბადა. ანუ დაბადებიდან იწყებს შრომას და ბოლომდე შრომობს. ის 40-45 დღე რომელიც ზაფხულში ცხოვრობს აქტიურ სეზონში, ის მუდმივად მუშაობს. სიკვდილთან ცდილობს გარეთ მოკვდეს, რომ ისიც ტვირთი არ გახდეს ოჯახში, გამოსათრევი არ იყოს სხვა ფუტკრის. ეს ხო პატარა ოჯახია და პატარა სამშობლოა, როგორ უნდა ემსახუროს შენ ქვეყანას და შენ ოჯახს რა. ანუ თავგანწირვის საუკეთესო მაგალითია. დიახ. და ამიტომ რა ვიცი, ამაზე კარგი მაგალითი, ასეთი მეტი თვალსაჩინოება მიგვინებაში არ არსებობს. სკა, რამდენ ჩარჩოიანი გაქვთ და საერთოდ როგორ განისაზღვრება რამდენი ჩარჩო უნდა იყოს სკაში? სკების მრავალი ტიპი არსებობს. ამაში მიდის 22 ჩარჩო. დიახ. დადანი ბლატის არის 10-იანები, არის 12-იანები, ძირითადად უკვე 10 ჩარჩოიანები ახმარებაში. მეც ძირითადად 10-იანები მაქვს, მაგრამ ეს რატომ წოლილა სკები და რატომ 22-იანები? იმიტომ რომ ეს ძალიან მოსახერხებელია ძისასახებად. ახლა ჩემი თავი მართულება ზეგანაც ხარ ის ძე და ყველაფერი ამ საფუტკრეში გადაწყობილია ძის წარმოებაზე. ემსახურება ძის წარმოებას. შესაბამისად ეს ბევრად მოსახერხებელია. მე თავზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ ეს არის შანსი, მე თაფლი არ ამავს. თაფლს ვაწარმოებ. და ძალიან მოთხოვნადია. შარშან აგვისტოში დაიწყეთ თაფლის წურვა. აგვისტოში დაამთავრეთ თაფლის წურვა და აგვისტოში დაამთავრეთ თაფლის გაყიდვა. და რაც მეტი ხარისხიანი და ჯანიანი ფუტკარია, მეტი ძია, მეტი თაფლია, მეტი ჩხამია. ჩხამზეც იყო მოთხოვნა, იმედია წელსაც იქნება. ესეც დამატებით შემოსავალი ფუტკარს აქვს, ძალიან ბევრი დამატებით შემოსავალი. ამიტომ სულ მიგვის რომ არ შეიძლება მე ფუტკარი ჩამოკიდებული იყოს ერთ პროდუქტზე. თაფლზე და იმასაც რომ არ იცოდე იმას რამდენად გაყიდი, როდის გაყიდი და გაყიდი თუ არა საერთოდ. ეს არის საჩვენებელი სკას ადემონსტრაციო სკა. ეხლა ამ წუთში ჯერ გაზაფხული არ ჩამისვი, მაგრამ აქ ჩაისმება ასე ფუტკარი. აქ არის 4 ჩარჩო იდება. აი ესე. ამას აქვს აქეთ საფრენი.
ამას უკანა დარაბიც ეხსნება ესე, უყურეთ. აი ესე. ვაიმე, რა კაცი სა. და აქ მე რომ მოდის სტუმარი, რომელიც ახლა თქო და ფუტკართან შეხებაში არ არის და არის საერთოდ რამწერია, აქ შეგიძლიათ აჩვენოთ უკვე ჩარჩვები რო არის. და და ფუტკარი გადაბეჭდილი ვარტყი, თაფლი, ჭეო. მო უკეთ ყველაფერი ფუტკრის შესახებ. და ესე პირდაპირ დაინახოს რუტის ჩარჩვები ეტევა და მთელი ოჯახი აქ პროცესი შიგნით რახდება. ოჯახი ხელის გულზე და ათვალიერებს ისე რომ იმიშიში რომ ფუტკარმა უკბინოს ანაღაცა დაცული ამ თვალსაზრისით შეიძლება ბავშვებიც მოიყვანოთ. საბავშვო ტურიზმის ესე განვითარებულია შემეცნებით ტურები რომ ბავშვებს საუბრსა და ეს გაუჩინოს სურვილი მეფუტკრეობაზე წარმოიდგინონ რა არის ფუტკრის პროდუქტები და ბუნებასთან უფრო ახლოს იყოს მომავალითაობა. ეს არის გამოფენებზე რომ მივდივართ, აქ შეც ისე შუშის არის, შეგვიძლიათ გავხსნათ. აქა და აქაც იგივეა, აქ იდება ერთი ჩარჩო. დია. ძირითადი ბუდის და აქ იქნება საგუჭნაოს ჩარჩო და როცა საგამოფენო მაგიდა რო გვიდოთ, იქ თვალსაჩინოებისთვის წარმოდგენილია ფუტკარი თავისი საფრენით. საქართველოში აკრძალული არის სხვა ფუტკრის შემოყვანა, რადგან ეს არის ქართული ენდემური ფუტკარი, რომელიც არ უნდა ჩანაცვლდეს. არ შეიძლება მის ჩანაცვლება, ეს იმიტომ რომ ეს ბუნება მოგცა, ჩვენი ქართული ფუტკარი განსაკუთრებულია, უნიკალურია. ლიტველებმა პირდაპირ მიიღეს რომ თქვენ გაუცხრილით ამ ფუტკარს, იმიტომ რომ ეს რომ დაკარგოთ, თქვენ ამას ვეღარ აღადგენთ. იმიტომ რომ არის ჰიბრიდული ჯიშები, არის ეს ბაქუასტი, ძალიან კარგი ფუტკარია, მშვიდი ფუტკარია, იქ მაჩვენეს რომ გადახადეს ესე და დაუკაკუნეს და ეს ფუტკარი სუდაბლა ჩავიდა, ძალიან მშვიდია, ძალიან პროდუქტიულია, მაგრამ ეს არის ჰიბრიდი და დედა ფუტკარი, ეს საჯიშის დედა ფუტკარი ღირს 200-500 ევრომდე. ის იმას ყიდულობენ მედედეები, მისა დედები გამოყავ და მისგან გამოყვანილ დედებს ყიდიან მეფუტკრეებზე. მაგრამ აი შემდეგი თაობა უკვე იქნება ხაზების დათიშვა და მე რა მოხდება კაც მარიცის. ამიტომ ის მეფუტკრეები იძულებული არიან რომ ყოველთვის იყიდონ ახალი დედა ფუტკარი რა. და ჩვენთან კიდე იმ კაცმა მითხრა თქვენ რა გენაღლებოთ ნებისმიერ კაცთან შეგიძლიათ მიხვიდეთ დედა ფუტკარი გამოიყვანოთ რა. თუ რა არანაირი ხაზის დათიშვა არ მოხდება, ეს არის ენდემი, ეს არის ადგილობრივი და გარდა იმისა, რომ ბევრი კარგი თვისება აქვს, ამას უნდა მოფრთხილება, ძალიან მოფრთხილება უნდა ჩვენ ფუტკარს და ეს ბუნებრივათაც ბუნებრივი ნაკრძალია გამოცხადებული საქართველოს, სადაც სხვა ფუტკრის შემოტანა არ შეიძლება. რა იქნება თქვენი მთავარი რჩევა დამწყები მეფუტკრეებისთვის? საქმეს რო იწყებ ზოგადად, ხო, უნდა ყველაფერთვის მზად იყო. დაგეგმარება უნდა ამას სოფლის მეურნეობა განსაკუთრებით და მეფუტკრეობასაც მათ შორის. დღეს ჩადებული ინვესტიციას მაინდამაინც ხვალ ვერ ამოიღებ. მე მინახე მეფუტკრეები ძალიან შეძლებული და მინახე მეფუტკრეები რომ მეჩიერი იყვნენ. ახლა რა რომელი მომგებიანია თუ წამგებიანი მეფუტკრეობა? მომგებიანი და წამგებიანი არის ადამიანი. ანუ ადამიანი თუ სწორად წარმართავს, იქნება ყველაფერი კარგად. ისე რომ მე ურჩევდი დამწყებს რომ თავარია მოთმინება გამოიჩინონ, დიდი სიყვარული გამოიჩინონ და რა თავარია ცოდნას დაეწაფონ. ყველანაირი გზით მიიღონ ინფორმაცია, ახალი ინფორმაცია და განავითარონ პირველ რიგში თავის თავში დისციპლინა, შრომის მოყვარეობა და ყველაფერი არც ერთი შრომა არ იკარგება. ყველა შრომას მოაქვს შედეგი, აუცილებლად შედეგი. დღეს არა ხვალ მოიტანს. ეს არის ბუნების კანონი რა. ლადო, ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო და ძალიან მრავლის მომცველი იყო თქვენი მოწოდებული ინფორმაცია. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. და გისურვებთ, რომ ნაყოფიერი წელი გქონდეთ. თქვენ წარმატებას გისურვებთ, თქვენ გადაცემა ძალიან რენტაბელურია, ძალიან მიყვარს მე და საერთოდ ვინმეს თუ სოფელი უყვარს და ნებისმიერი მიმართულება სოფლის, ეს გადაცემა ყველას უყვარს და ყველას სიამოვნებით უყურებს ნებისმიერი მიმართულებით რაც. დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნოა. კარგად იყავით. ანაძე
ცხოვრობ დიდლილოში, მაქვს საოჯახო პატარა მეურნეობა, ასე ვთქვათ, პატარა ფერმა მაქვს იხვების, მეფრინველეობას ვეწევი უკვე 2 წელია. საკმაოდ გამიტაცა საქმიანობამ, თავიდან სამოყვარულო დონეზე დავიწყე, ასე ვთქვათ. არაფერი არ ვიცოდი სულ ნულიდან. ნელ-ნელა მე პრაქტიკაში ვისწავლე. და შემდეგ იმდენად დაინტერესდი და აძრე შევიდა იქით. საკმაოდ შრომატევადი საქმიანობა, ძალიან დიდ სირთულეს წარმოადგენს ფიზიკური შრომა ჩემთვის ხშირ შემთხვევაში, თუმცა ვუმკლავდები, იმხელა ენთუზიაზმი მაქვს და იმდენად დიდი სიყვარული მაქვს იმის, რასაც ვაკეთებ, რომ ხანდახან ის დაღლაც ძალიან მსიამოვნებს და თითქოს თერაპიაც არის ჩემთვის. ჩემი დილა საკმაოდ რთულია, მით უმეტეს თუ ჩემი მეუღლე სახლში არ არის. ამ შემთხვევაში მიწევს, რომ ბავშვები ნაწილი გაუშვა ბაღში, ნაწილი მოვამზადო სკოლისთვის. გამოვიქცე, მივხედო ჩემს ფრინველებს, რომელიც უკვე ამ ეტაპზე ცოტას აღარ წარმოადგენს და საკმაოდ დიდი ყურადღება სჭირდებათ მათ. ასევე მყავს კურდღლები. მათაც თავისთავად რო პატრონობას სჭირდებათ და ითვლება რომ ჩემი დილა არის გადარბენა. და ხშირად სამსახურში ვივარცხნით მას, ან საერთოდ აღარ ვივარცხნი და დავდივარ ესე ხან ბუმბული მაქვს თავში და რაღაც მომაცლის რომ ეთო ეს დაგჩენია, ან რაღაც მსგავსი. თუმცა ბედნიერი ვარ იმით რომ მე ასეთი რთული რეჟიმი მაქვს. ხშირად მიგრძნია, რომ ეს რო არ იყოს, აი რა უნდა გავაკეთო აბა, მხოლოდ მოუვლიდი შვილებს, საკმაოდ პასუხისმგებლობაა და დიდი სიყვარული, მაგრამ მაინც ნაკლები რეალიზება მექნებოდა საკუთარი თავის და ალბათ არ ვარ ისეთი ტიპის ქალი, რომ მხოლოდ ამით შემოვიფარგლო. ბევრი რაღაც შემიძლია კიდევ ვაკეთო ცხოვრებაში, თუმცა ჯერჯერობით ეს გზა ვირჩიე. ძირითადი საქმიანობა უკვე ითვლება რომ ჩემი ფერმერობა და არა სამსახური, საჯარო სამსახურში მუშაობ და იქაც საკმაოდ შრომა მიწევს, თუმცა არჩევანი საშუალება რომ მომეცეს და ისეთი პერიოდი დადგეს ცხოვრებაში რომელს ავირჩევდი, ალბათ ამ საქმეს ავირჩევ. ალბათ არა, ამ საქმეს ავირჩევდი. ყველაფრისა მიუხედავად, ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე თავისუფლად შეუძლია ადამიანს პაწაწინა დრო მაინც გამოყოს იმისთვის, რომ რეალიზებადი იყოს მისი პიროვნება და მისი სურვილები. ჩემთვის ხატვა ძალიან დიდ როლს თამაშობს ცხოვრებაში. იმ თვალსაზრისით, რომ აი ჩემ ფერმას რაღაც ცოტა უფრო მხატვრულად ვუდგები, ვიდრე ჩვეულებრივ ფერმერულად. თუნდაც ჩემი ფერმის გვერდსაც ცოტა სხვანაირად ვუყურებ და ვმართავ უხეშად, რომ ვთქვათ. და ბევრი რაღაც ცხოვრებაში შეიძლება, რომ უცებ ასაკის და მდგომარეობის მიუხედავად, შეცვალო და განახორციელო მე ისე როგორც შენ გინდა. ბევრ რაღაცას ვერ აღვდგები წინ, მაგრამ ბევრი არსებობს, თუნდაც შეიძლება გავიდეს დრო და საერთოდ მივივიწყო, არ არის გამორიცხო, მივივიწყო ყველაფერი და დავიწყო ყვავილების მოშენება, სხვადასხვანაირი ჯიშების გამოყვანა ყვავილების. მე ამით არ ვარ გარანტირებული, ჩემი ხასიათიდან გამომდინარე. თუმცა ყოველ ეტაპზე სხვადასხვა სასიამოვნო გადაცემები მაქვს. ბავშვობიდან მახსოვს ჩვენ სახლში ყოველ დღესასწაულზე ფუსფუსი, რადგან დედა საუკეთესო კულინარი მყავს და მისგან ბევრი რამე ვიცი დღემდე. უკვე დავიწყე მეცეს საქმიანობა სამზარეულოში, ვაცხობთ ხოლმე სახლში პასკას.
ძირითადი ტრადიცია არის რომ დედა აცხობს, მაგრამ ბოლო პერიოდია უკვე ამანაც დამაინტერესა, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ცხობისგან. და ამასაც თითქმის უკვე მევაკეთებ და ჩემი შულებიც არიან ჩართულები, ნუ ზოგი ცომს გამტაცებს და გაიქცევა და ზოგს მივიდებთ, ზოგი მეხმარება, ზოგს ესეთი უნდა, ზოგს ისეთი უნდა და ყველასთვის სასურველი და შესაფერისი ფორმის, ზომის და გემოსი უნდა გამოაცხო, ვიღაცას შოკოლადით უნდა, ვიღაცას თეთრი მინანქრით და თული, მაგრამ ძალიან სახალისოა. მრავალფეროვანია ყოველდღიურობა ჩვენს ეზოშიც, სახლშიც. Сул хаосия, მაგრამ სასიამოვნო хаოსი. ასეთი იყო ფერმის საღდგომო გადაცემა ადამიანს და ღმერთს შორის დესპანი ფუტკრით და ფერმერი ქალის პასკით და საღდგომო კვერცხებით.